Coris pirveli pirebiki sasavlo procesis dacrebas mshobliur skolashi shekhnen. Khalakis meri da sakrebulos tamshdomare mesame sajaro skolas etsiunen da mosavlebs akhari sasavlo tseli miulotses. Coris da Goris rayonis sajaro skolebshi dges pirvelad 1403 bavshma sheabija phekhi. Goris mesame sajaro skolashi pirveli zari dges traditsiulad dilis 9 saatze dairega. Isive rogorc qovel ts'es amjeradats akhali sasavlo ts'lis daqreba bavshobistvis da masstavleblebistvis emotsiuri iqo. Zaris darekvis shemdeg pirvel klaseltatvis pirveli gakvetili daiqo. Pedagogebma bavshobi gaitsnes da klasshi moktsevis ts'esebits asstavles. Natia Datiashvili ambobs rom mis saklaso otakhshi dges 25-ma bavshma daiqo stavla da isini ak 4 ts'lis ganmavlobashi istavlia. Mesame sajaro skolam ts'el sul 120 pirvel კლასელი მიიღო. Მოგილოთ, ჩემო პატარებო დღეს სწავლის დაწყება. დღეს ჩემ 25 მერცხალი შემოფრინდა, ასე ვთქვათ, ჩემ საკლასო ოთახში და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მეგობრობა დიდხანს, ძალიან დიდხანს და ძალიან ლამაზად გაგრძელდება. ბედნიერ და წარმატებულ წელს ვისურვებთ ყველას. Ყველაზე მეტად ახალი სასწავლო წლის დაწყება პირველ კლასელებს უხარიათ. Ისინი ახალ სახელმძღვანელოებს უფასოდ მიიღებენ. დისციპლინისა და კარგად სწავლის გარდა მათი პირდაპირი მოვალეობა სახელმძღვანელოების სათანადოდ მოვლა. Იმისთვის რომ მათი გამოყენებული წიგნები მომავალში სხვა მოსწავლეებმაც მოიხმარონ. Გორის რესურს ცენტრის ინფორმაციით დღეს სწავლა გორსა და გორის მუნიციპალიტეტში სულ 1403 პირველ კლასელმა დაიწყო. Ვარ მოვედი მესამე სკოლაში. Ბევრი მეგობარი უნდა შევიძინო. Სუათებზე უნდა ვისწავლო და ძალიან მიხარია რომ სკოლას ეწყებ. Დღეს შევი პირველ დღეს სკოლაში. Მიხარია რომ ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩენ და ამ დღეს ძალიან დიდხანს ველოდებოდი. Ახალი სასწავლო წლის დაწყება ქალაქის პირველმა პირებმა მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებთან და მეტ პერსონალთან ერთად აღნიშნეს. Ზურაბ ჯირკველიშვილმა და პაპუნა კოპერიძემ სკოლის ეზოში შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართეს და წარმატებები უსურვეს. Მე მინდა მიულოცო ყველას, პედაგოგიურ კოლექტივებს, მშობლებს, მოსწავლეებს განსაკუთრებით მათ, ვინც დღეს პირველად შეახეს გორის კალები. Scolis carebi da, menda usurot zarmate bebi. Drechla viqavi mesame sasualo skolashi, me mesame sasualo skolis kurs damtavrebuli var da miulotse qelas da usurva rom zarmatebuli tseli khonodat kargat esavlat rom da miagtsion zarmatebebs. Qelas kargat gvaqsos is sikharuli ras nishnavda pirvel dges sasavlebelshi da skolashi mosvlisa zarmatebebi minda usurvo qelas jamrteloba minda usurvo akhalgazdobas ughrublot sa. Dam შვიდობა მინდა უსურვო ქართულ ახალგაზრდობას. Დარწმუნებული ვარ, დევს ქართულ გენში იმხელა ძალა, რომ ახალგაზრდებიდან ძალიან ძლიერი, ძალიან წარმატებული მოქალაქეები დადგება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფორმაციით, წელს სკოლებში ქვეყნის მასშტაბით სწავლა სულ 42,594-მა პირველ კლასელმა დაიწყო.